სულ ვიცოდი რომ მზარეული გავხდებოდი, თუმცა სამსახური ვერ ვიშოვე. Ამიტომ პირად ინტერესებზე მაღლა სახელმწიფოებრივი ინტერესები დავაყენე და ჯარში წავედი. წავედი რა, წამიყვანეს ორშაბათს. Რაღაც დროს ტრაფიკების კაფე ბრონტოზავშიც ვიმუშავე, მაგრამ გაურკვეველი სახელის გამო აქ არავინ დადიოდა. 22 საათზე. ბოლოს კი აი აქ აღმოჩნდი და ერთ ჩვეულებრივ ღამეს მოხდა ის, რასაც ჩვენ ადამიანები ცხოვრებისეულ შანსს ვეძახით. მზარეულები GDS-ზე.